გეტყვით ჩემ შედეგს, ზაფხულობით მივდივარ ხოლმე სამუშაოდ საბერძნეთში და მოხდა ისე, რომ აი შუა სეზონზე ძალიან გადაღლილი რო ვიყავი, გამოვწერე ტემების სერია და დავიწყე დალევა ფაქტიურად ერთიანად. დავიწყე ომეგა-3-ით, ერთი ორ დღეში ჩავრთე უკვე ტრიდე და მერე ჩავრთე სტემი თვითონ. ძალიან კარგი შედეგი მივიღე, აი ძალიან სწრაფად წამოვიდა ენერგია. რაც მჭირდებოდა, კი მაინტერესებდა სათითაოდ დალუდებოდი ამ შედეგებს, მაგრამ ამისი დრო არ მქონდა და ძალიან სწრაფად წამოვიდა ენერგია, აი ფაქტიურად ყოველდღიურად ვგრძნობდი როგორ მემატებოდა და ასევე ძილის ხარისხი გამიუმჯობესდა ძალიან. ამასობაში მოხდა კიდე ერთი საინტერესო რაღაც, მოხდა ისე, რომ იმ პერიოდში მე წავიქეცი, აი ესე ორივე მუხლით ძალიან ცუდად დავეცი, მოწყვეტით. მართალია გადავრჩი, ახლა არც მოტეხილობა იყო და არც არაფერი, მაგრამ ისეთი მტკივნეული იყო, რომ ერთი 15 წუთი საერთოდ ვერ მოვედი გონებაზე და რო ავდექი მერე ნუ ასე კოჭლობით და მთელი დღე აი ესე ტკივილით გავატარე და რა თქმა უნდა იმის საშუალება მე არ მქონია, რომ დამესვენა მეორე დღეს ჩვეულებრივად უნდა მემუშავა და მოხდა ისე, რომ ახ მეორე დღეს უკვე გაჭირვებით როგორც ვიმუშავე და გამისივდა ძალიან ეს ფეხი. ნუ ვფიქრობდი ალბათ ძალიან დიდხანს გასტანდა ეს ყველაფერი. მაგრამ ისე მოხდა, რომ მესამე დღეს აბსოლუტურად ამილაგდა ეს სილურჯეც ფეხის, გამიუმჯობესდა ბევრად უფრო, ესე იგი, კარგად წავიდა პროცესები და ნელ-ნელა ისე გამიარა ტკივილმაც და ისე სწრაფად ამილაგდა ეს სილურჯე, მე ვფიქრობდი ალბათ ერთი ნახევარი წელი გამყვება თქო, იმიტომ რომ ეხლაც კი მაქვს ერთი პატარა ადგილი გალურჯებული და რამდენიმე თვე გავიდა და ეხლაც მაქვს დისკომფორტი, როცა ცოტა უხერხულად მოვხრი ხოლმე ფეხს. და აი ვფიქრობ, რომ აი სტემი ზუსტად რასაც აკეთებს, ხო, აი რეგენერაციის პროცესებს რო აჩქარებს სტემები, ძალიან კარგად გამოაჩინა ამ შემთხვევამ. კიდევაც გული დამწყდა, რომ ნეტა სურათი გადამეღო ფეხზე, თქო, ვერც კი ვიფიქრებდი ასეთი რაღაცა თუ მოხდებოდა.